აბანო, თუბნის მიმდებარე ტერიტორიაზე მშენებარე სასტუმროს მუშები გაიფიცნენ, მათ თითქმის ორი თვის ხელფასი არ მიუღიათ. სასტუმროს თურქული კერძო კომპანია მენეჯი აშენებს. გაფიცული მუშები ამბობენ, რომ კომპანიის ხელმძღვანელობა ორ კვირაზე მეტია მათ დავალიანების დაფარვას პირდება, თუმცა კუთვნილი გასამრჯელო დღემდე არ აუღიათ. მათი განცხადებით, ხელფასი მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს არ მისცეს. კომპანიის წარმომადგენლები მედიასთან კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებენ. ხელფასი საღება გვიდა მეტი არაფერი და არ გვაძლევ თავიანთ ხალხს მისცეს და დარჩით საქართველოს მოქალაქეები და ჩვენ არ გვაძლევ ერთი ძაღის ჩვენგან ვერ მოგთხოვთ მეორე კიდე ძაღის ესეც არ არის ჩემი საქმე და ვისთან მივიდეთ არ ვიცი ხოდა ასე ვართ პროტესტები და ყოველდღე პროტესტები. Ну, ერთ კვირაზე მეტია, რომ ველოდებით მაგათ პასუხს დღეს ხვალ და მაგრამ ჯერ არაფერი არ არის. ბათქვილებია.